ვერძი. იანვარს შეუძლია ვერძის პირად ცხოვრებაში აქცენტი გახსნილობიდან ჩაკეტილობაზე ან მომავლიდან წარსულზე გადაიტანოს. ეს შეიძლება გამოიხატოს წყვილის დაშორებაში ან ეჭვიანობაში. შეიძლება დაბრკოლებები წარმოიშვას ახალ რომანში, ხოლო წინა რომანი, რომელმაც თავი ამოწურა, შეიძლება დასრულდეს. წყვილები, რომლებიც ერთად დარჩენას გადაწყვეტენ, ექნებათ ინტიმური ურთიერთობის გაძლიერებული მოთხოვნილება და ყველა მიმართულებით მოუწევთ უფრო მეტი ენერგიის დახარჯვა, თუ სურთ რომანის შენარჩუნება. კურო. კუროს გრძნობები იანვარში უფრო მშვიდი გახდება, თუმცა სიმშვიდე შესაძლოა მოჩვენებითი იყოს. ეს თვე იძლევა შესაძლებლობას დაისვენოთ ზედმეტი სასიყვარულო საზრუნავისგან, შეამციროთ ემოციების გავლენის ხარისხი თქვენს განწყობაზე, მოერგოთ ცვლილებებს და მიიღოთ გონივრული გადაწყვეტილება. იანვრის შუა და ბოლო ნაწილში შესაძლებელია მოულოდნელობების ახალი ეტაპი დადგეს და ვარსკვლავები გირჩევენ, რომ აკონტროლოთ სიტყვები, რომელთა თქმასაც აპირებთ. ტყუპები. იანვარი ტყუპებს სიყვარულში უფრო მიზანდასახულს ხდის, მაგრამ ამავდროულად, აიძულებს უფრო ფრთხილად მოიქცეს. ამ პერიოდში შექმნილი სიტუაციები ყოველთვის არ იქნება ხელსაყრელი გულახდილობის, ავანტიურიზმისა და მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიღებისთვის. უნდა იყოთ უფრო თავშეკავებული და შორსმჭრეტელი, გამოიჩინოთ მოთმინება გარემოებების მიმართ და თავმდაბლობა საყვარელი ადამიანის წინაშე, ასევე მაქსიმალურად დაიცვათ ჯანსაღი ურთიერთობის წესები. თვის ბოლოს შესაძლებელია გაღვივდეს ეჭვიანობა, გამოაშკარავდეს საიდუმლოებები. კირჩხიბი. იანვარი კირჩხიბებს პირადი ცხოვრების სტაბილიზაციაში, გრძნობებში გარკვევასა და საყვარელ ადამიანთან ურთიერთობის დალაგებაში დაეხმარება, ყველაფერი სასიყვარულო ურთიერთობის გარშემო იქნება იდეალურთან ახლოს. ბევრი წყვილი, რომლებიც დაშორებული იყვნენ სხვადასხვა მიზეზების გამო და იმედიც კი გადაწურული ჰქონდათ იმისა, რომ ოდესმე შესაძლებელი იყოს სასიყვარულო ურთიერთობის აღდგენა, შეძლებს შერიგებას და ურთიერთობის სწრაფად მოყვანას ჰარმონიულ მდგომარეობაში.